Kutaisis Media ახალგაზრდებისთვის ბაკურიანში საშემოდგომო ბანაკი ახალგაზრდული ბანაკი 2015 მოაწყო პირველი ეტაპი უკვე დასრულდა საშემოდგომო სკოლის 50-მდე მონაწილე Kutaisis Merma მოინახულა და მათთან ერთად ერთი დღე გაატარა Kutaisis Meriis ახალგაზრდულ ბანაკ საშემოდგომო სკოლაში ტარდება თემატური ტრენინგები ისწავლება პროექტების წერა მუხალისეობა სამოქალაქო აქტივობა ადვოკატირება და სოციალური მედია მონაწილეებს სერტიფიკატები Kutaisis Merma გადასცა ძალიან დატვირთული იყო ეს ბანაკი თან აქტიური ახალგაზრდები არიან და ძალიან აქტიური იდეები მოდის და ძალიან מחარებს და შეიძლება ვთქვა რომ ძალიან სასიამოვნო 2 საათი გავატარე ამ ბავშვებთან ერთად ამ ახალგაზრდებთან ერთად და ნახე რომ რამდენი კარგი კრეატიული იდეა აქვს და რამდენი სურვილი აქვს რომ ისინი ჩაერთონ ქალაქის განვითარებაში და მე ამ ყველანაირად მიცემ საშუალებას და ესეთ პროექტებს ჩვენ მაქსიმალურად ხელ შევწყობთ ეს 6 დღე რაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით ეს არის აი საყოველაზე სამახსოვრო დღე, იმიტომ რომ ეს ერთი რომ პიროვნულად ვითარდება ადამიანი, ანი ძალიან დიდ გამოცდილებას იძენს, ამასთანავე კომუნიკაციას ამყარებს უამრავ ადამიანებთან და ყველანაირად, აი, ყველაფერი დადებითი მოაქვს, აი, ასეთ ურთიერთობას და ასეთ თავშეყრას, რა თქმა უნდა, ახალგაზრდებისას. ჩემი პოზიცია ასეთი ბანაკების მიმართ ყოველთვის არის ხოლმე ხარდამჭერი. პრინციპში იშვიათი მუნიციპალიტეტი და ქალაქი აკეთებს ხოლმე ასეთ ბანაკებს და ასე ორგანიზებულად თემატურად.